ზედ ვანდა მეგობრებო, ეს არის დღეს სუპერ გურამში გასარხი და დღეს ვთამაშობთ Roblox ჯიმ ლიქ სავარჯიშო დარბაზს და ჩემი პრიცუსკა შემიფასეთ. <laughs> ახლა დავიწყოთ Roblox-ი. აუ, ჯიმლიკ არ გაიხსნა, ესა. არა. ოპა, ვარჯიშობთ. ახლა ეს ვივარჯიშოთ. ბოლო კილო ვარ, 500 მილიონ კილოზე ვარჯიშობ უკვე ყველაფერს და მაიმუნი და ისენი დავაგდე, რა ქვია? ხო, აი აურები. აი რაღაც სიგიჟეობა. იმდენი ხანი არ ვაქცევდი ყურადღებას და იმდენი ხანი იყო ჩართული, რომ რავი, ეგრეა ახლა. ეგეთი მაგარი ისენი მაქვს. ის სად არის ბიჭე? ეს აქ აი. ოპა. ოპა, ვარჯიშობთ. ოპა, ფეხებიც წავიდა. ოპა, რები გვაკლია? ფეხები კიდე. აბა ვნახოთ ახლა. არა, ხელი, ორი ხელი და ერთი ფეხი. ფეხის ნაწილი. კაი, მოდი ფეხის ნაწილი თუ ხელის. მოდი ხელით დავიწყოთ, რომ უფრო მალე ვიპოვეთ. ესენი ახლა შევიდეთ. ხო, ეგეც გვაკლია ზუსტად და აუ, ორი რაღაცა ხელების. ოპა, ჩაირთო უკვე. ეს არის რაღაც გժობა. აი, ნუბს რო უყურებთ, ეგ ხო იცით მეგობრებო. და აი, ნუბს რო უყურებთ, აი ის აკეთებს. ხო, აი სტამინა აქვს ძალიან ბევრი და აი ეფექტებიც აქვს თუ ის რა ქვია. ხუთებს მიმატებს და ოთხი ახლა. ახლაც ხუთი, ახლა ოთხი, ახლა ხუთი, ახლა ოთხი. მოდი ავდგეთ, ვნახოთ. არა, ფეხი გვაკლია. ფეხის და სტამინას გარდა ყველაფერი მილიარდზე გვაქვს. აუ, სტამინა არ გვინდა, ფეხები გვინდა. სად არის ფეხები? და მეგობრებო, აქვე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ გამოიწეროთ არხი და დაალაიქოთ ვიდეო. ავიდეთ ერთ წელში 10,000 გამომწერზე შეგვიძლია? აი ერთი 5 მილიონი კლიკი თუ შეგიძლიათ გამახარეთ. კაი. შეჯიბრებაზე გავიდეთ. ერთი წუთი ჯერ. ოპლა. ეს ვქენით. ოპა. არაფერი გვაქვს დაკუნთული. მტრილიონელი ვარ, ყველაფერი დაკუნთული მაქვს. ქთი? რომელი ქათი? კატა, ქეთ. კნუტი, ქითენ. ლომი, ლაიენ. მგელი, ვოლფ. ოპა, დავიკუნთეთ, აი ეს ჩქარა უცებ. იმიტომ რომ ტრილიონელი ვარ და ტანი მაქვს აი ძალიან სხვა. მესამე ტურზე ვარ. და მეოთხეზე უნდა გადავიდე უკვე მალე. მიდი. რა პატარა მუცლის კუნთები მაქვს და ესენი. აქ რა წერია თქვენ თუ იცით, წაიკითხეთ. თუ ხართ ხუთის ან 8 წლის, ან 6-ის ან 7-ის. რავი, ვინც სკოლაში დადიხართ. მიდი. დავიკუნთეთ? არა, ძალიან მაგარი კუნთები მაქვს. ახლა სხვა ტანზე ოდნავ მიჩანს კუნთები, მაგრამ მართლა იცი რა კუნთები მაქვს? ოპა, რაღაც სასმელი გვაჩუქა. და 40,000 ფული. პირველზე მარტო მე გავედი. აი, ესე ვივარჯიშოთ. ესე. ზურგი რა პატარა გვაქვს. აბა, ჯიმს მივაჭიროთ. ოპა. ჯიმი, ეს უკვე მგონი ახალი ვერსია მე მგონებო, მეგობრებო, იმიტომ რომ ჯიმი გახდა უფასო. თქვენ ხო ფასიანიც გინახავდათ და მე მარტო ფასიანიც მინახავს და უფასოც. იცით? ოპა, ლურჯ კონთელი. აუ, ვინ ტიპები რა დაკუნთულები არიან. ახლა 1 მილიარდ კილოს ვწევ, ბიჭო. ო, ბარო. ბარო, ბარო. ბარო, ბარო. აბა, აი ეს აღია. აა. ოპა, ავტო გვაქვს. ავტო მიყიდია. ოპა, ზურგი რა მილიარდერებს რატომ იმატებს? მილიარდები ხო უნდა მომიმატოს. ხო და მეგობრებო, კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ გამოიწეროთ არხი და დალაიქოთ ვიდეო. მედი ოპა, 10 ტრილიონი? კაი. იცი რა არის? ოპა, ესე. აუ, სტამინა ვერ ვბინოთ, აბა, რა სერბილი შეგვიძლია? 10 მილიარდელებს მიმატებს. ავიყვანოთ ტრილიონს სტამინა. შევძლებთ მეგობრებო? აი ახლა სტამინიდან იქამდე არ ავუდგები, სანამ არ ვიქნები სტამინა მილიონერი. ავტოკლიკიც გვაქვს. რამდენი ღირს? 1 მილიონი დოლარი. აუ, ეს ისვენებს. ეს ვნახოთ. ოპა. მეგობრებო, ვიდეო დასასრულს მიუახლოვდა და კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ გამოიწეროთ არხი და დალაიქოთ ვიდეო. პაკა-პაკა.